ხატავ პასტელებით, ზეთის პასტელებით, რომელიც ვიყიდე რამოდენიმე დღის წინ და ჩემ TikTok-ზე, ვთქვი, სადაც ვიყიდე, რამდენიც გადავიხადე და კმაყოფილი ვარ თუ არა ამ პასტელებით. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი პასტელებია და მოგეთ დავიწყებ ისე მარტივად, ყველა შეძებთ რომ ესე დახატოთ და ზოგადად პასტელებით ხატვა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ისეთი არის ძალიან ეფექტური არის და ისეთი ხასხასა ფერები აქვს და მოგეთ ყოველთვის კარგ შედეგს ვღებულობ. და ეხლა როგორც ნახავთ ვიდეოში, უმარტივეს ფორმებს ვხატავ და საბოლოოდ მივიღებ ლამაზ ნახატს. დამფოლოვე TikTok-ზე, ვისაც ჯერ არ დაუფოლოვები ვარ, იქ უფრო გასართობ ვიდეოებს ვდებ ხოლმე და საინტერესოებსაც.